საცნობიერების შემოაუწყებლობის შესახებ კანონში პარლამენტი კომუნიკაციების ეროვნული კომისიის წინადადებას განიხილავს, რაც სარეკლამო დროის შეზღუდვას ითვალისწინებს. ტელევიზიების ხელმძღვანელები და სარეკლამო კომპანიები თანხმდებიან იმაზე, რომ საჭირო ახალი რეგულაციები, თუმცა იმასაც ამბობენ, რომ მარეგულირებელი კომისია მათ ისეთ შეზღუდვებს უწესებს, რომელსაც ევროკავშირის არც ერთი რეკომენდაცია არ ითვალისწინებს. მაუწყებლობის შესახებ კანონში ცვლილებების შეტანის თაობაზე კომუნიკაციების ეროვნული კომისიის წინადადებას პარლამენტში განიხილავენ. კომუნიკაციების კომისიის განმარტებით მიზანი ერთია: ამ ნორმების ევროკავშირის დირექტივებთან შესაბამისობაში მოყვანა. წინადადება სარეკლამო დროის შეზღუდვას ითვალისწინებს და სხვადასხვა მიმართულებით რეგულაციებს აწესებს. მოტივაცია არის ასევე იმ 50-ზე მეტი მაუწყებლის, ტელე და რადიო მაუწყებლის განვითარება, მათი ხარისხობრივი ზრდა როგორც პროდუქციის თვალსაზრისით, ასევე პროფესიული თვალსაზრისით და შესაბამისად, ну, ყველანი დარჩებით მოგებული, თუ მათ მეტი შესაძლებლობა გაუჩნდებათ თავისი, დავარქვათ ასე, კვალიფიკაციის და სატელევიზიო პროდუქციის განვითარების. ამჟამინდელი რედაქციით მაუწყებლებს უფლება აქვთ საკუთარი საეთერო დროის 20% რეკლამას დაუთმონ, თუმცა ჯერჯერობით მათ არ აქვთ შეზღუდვა, როგორ გადაანაწილებენ რეკლამისათვის გამოყოფილ 20% საკუთარ საეთერო ბადეში. ახალი რეგულაციის თანახმად მაუწყებლები ვალდებულნი იქნებიან ფილმის ან საინფორმაციო გამოშვების მსვლელობის დროს რეკლამა 9 საათში გაუშვან. ამჟამინდელი რედაქციით კი ტელევიზიებს სარეკლამო ჭრის განხორციელება 15 წუთში შეუძლიათ. ტელეკომპანიების წარმომადგენლები კი იმაზე საუბრობენ, რომ აღნიშნული პროექტით ტელეკომპანიების შემოსავლები შეიზღუდება. ეს კანონპროექტი მთლიანობაში სხვადასხვა შეზღუდვებით, რომელიც გაბნეულია მთელ პროექტში, ქმნის ისეთ ვითარებას, რომლის შედეგადაც ძალიან იზღუდება ტელევიზიის სარეკლამო შემოსავლები. ვინც არ უნდა ამტკიცოს, რომ ეს ასე არ მოხდება, სინამდვილეში ასე ხდება და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ არ ვიცი, მუშაობის პროცესში შევიდნენ რაიმე ცვლილებებს. მისასალმებელი დისკუსია არის და კომისია მეტნაკლებად ითვალისწინებს მაუწყებლის პოზიციას, იმ შეშფოთებას, რომ ყველაფერი შეშფოთება და კომისიის პოზიციაც უნდა იყოს პროპორციული. მაუწყებლის რეკლამას, რეკლამის დიდი შემოსავალი ნაწილი ჩვენს წინა ანგარიშებში ამოდ, მაგრამ ტელევიზიაზე მოსული თანხა პროცენტულად არის ძალიან მაღალი და თუ შევადარებთ აღმოსავლეთ ევროპის, დასავლეთ ევროპას დავდავნებოთ, ეს პროცენტი შედარებით ნაკლები. სარეკლამო კომპანიები თანხმდებიან იმაზე, რომ საჭიროა ახალი რეგულაციები, თუმცა იმასაც ამბობენ, რომ მარეგულირებელი კომისია მათ ისეთ შეზღუდვებს უწესებს, რომელსაც ევროკავშირის არც ერთი რეკომენდაცია არ ითვალისწინებს. სამწუხაროდ, მარეგულირებელ კომისიაში ჩვენ ხედავთ კანონპროექტის ისეთ ვარიანტს, სადაც ევრორეგულაციებზე კიდევ უფრო მეტად გამკაცრებულია რეგულაციები საქართველოში. ის ვარიანტი, რაც ახლა არის მოწოდებული, 2 წელიწადში უბრალოდ დაანგრევს სარეკლამო ბაზარს, რაც შესაბამისად ნიშნავს იმას, რომ ტელევიზიები ვერ იარსებებენ ფინანსურად, დამოუკიდებლები ვერ იქნებიან. რამდენიმე დღის წინ კომუნიკაციების ეროვნული კომისიის საკანონმდებლო წინადადება საქართველოს პარლამენტმა ინიციატივად მიიღო. მაუწყებლების შეშფოთებას გამოთქვამენ იმაზეც, რომ ვლილებების შეტანა ფორცირებულ რეჟიმში მიმდინარეობს.